მე ვარ ციტო, ტატუ არტისტი და მხატვარი. გავიცანი ადამიანი, რომელიც ტატუებს აკეთებდა და ესე ყურებაში მეც რაღაც მომინდა, რომ დამეწყო და რაღაც ჩემი ყოლი დამეტოვებინა ადამიანების სხეულზე. მე ძირითადად უფრო მეყვარს line work-ი, ძალიან დატვირთული ტატუები არ მეყვარს. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ტატუ არის ეს. ან ხალხი ძირითადად ცნობს ამ ტატუთი, მაგრამ ანუ ძალიან დამაბნეველია ყველასთვის. ბევრად უკაც გონიათ, რომ რაღაც უნდა იყოს აუცილებლად. თევზის მხალობის ქსელი, ქველის კანი, რა ვიცი. ეს მთვარე გავიკეთე 2 დღის წინ, ახლოს ვიგრძენი თავი მთვარესთან. ჩემი power puff-ები, ბავშვობიდან ჩემი საყვარელი პერსონაჟები არიან, ესეც პაწაწინა არსებები, რომლებიც თავიანთ ყოველდღიურობაში ებრძვიან ბოროტმას წრებს. ძირითადად რა ტატუსაც იკეთებ, მაინც რაღაცას ნიშნავს შენთვის, რაც შეიძლება ესე სიტყვები სხვას ვერ უთხრ. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ტატუ არის ვენერა, სიყვარულის ქალღმერთი. მგონია, რომ ზოგადად სიყვარული ყველაზე მაგარი რაღაც არის, რაც შეიძლება ადამიანმა იცოდეს და განიცადოს და ფეხებზე მაქვს კიდე ძირითადად ტატუები. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სკეჩი, რომელიც ვიღაც ტიპისთვის გავაკეთე და მე რამდენად მომეწონა, რომ მე დავიხატე, ესეც ჩემით გავიკეთე. Possibly maybe ეს ბიორკი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი. ერთ-ერთი ყველაზე ნებიანი ტატუა, რაც მაქვს, ძალიან მომწონს. ამ ბოლო დროს ადრე არ იყო ეს სხვათაშორის, ანუ ადრე რაღაც ყველა თავისი სკეჩი მოდიოდა და ამ ბოლო დროს დაიწყო ხალხმა, რომ რაღაც კონკრეტული სკეჩი უნდა შექმნა მისთვის. აი ერთხელ თუ გაკეთდა კონკრეტული ტატუ, კონკრეტული სკეჩი, მე და აღარ მარტო. მე მის საყვარელი ტატუ არტისტი, ანუ ეს ტიპი, ვინც ახლა ჩამოვიდა, ანუ ეს ტატუ გამიკეთა ზურგზე, რომელიც სულ რაღაც 6 თვე აკეთებს ტატუებს, მაგრამ ძალიან ლამაზი სკეჩები აქვს და ხარისხიანად აკეთებს საკმაოდ. ზოგს აქვს რაღაც მოთხოვნილება, რომ რაღაცას უნდა ნიშნავდეს აუცილებლად, ანუ არ არის საჭირო, თეორია შენ მოგწონდეს.